ბავშვობაში 14 წლამდე ვიზრდებოდი სოფელში და ძალიან მიყვარს სოფლის გარემო. გამიჩნდა იდეა, რომ მაძიებელ მასწავლებლად დავრეგისტრირებულიყავი. ჯერ გავიგე, რომ მხოლოდ ერთი მოსწავლე მეყოლებოდა და ეს იყო ჩემთვის რაღაცა პირველი შოკი. მე მეორე მეგონა, რომ უნდა მემუშავო უჩხიტი სკოლაში და აღმოჩნდა, რომ უჩხიტი კი არა, პერიფერიაში უნდა მემუშავა, რომელსაც ქოსოფელი არ ქვა. რეალურად უნდა ვცხოვრობდი დირექტორთან უჩხიტში და მუშაობდი ქოსოფელში. ძალიან ცუდი დაფარვის ზონა აქვს ინტერნეტს და ჩართობი ხშირად გვიჭირდა. ამიტომ მოსწავლის მშობელთან ვთხოვე, რომ იქნებ მოეხერხებინა და ჩემთან ჩამოიყვანა და ახან საბას მშობელი დადიოდა ბათუმში ხშირად. ჩამოჰყავდა საბათ ჩემთან და სახლში ვემზადებოდი რაღაცა. ანუ ეს დისტანციური სწავლების პერიოდში ვიყავი აი აბსოლუტურად რეპეტიტორი და ჩემთვის ცოტა ეს საკითხი რაღაცა სტრესული აღმოჩნდა, იმიტომ რომ სულ სხვანაირი მოლოდინი მქონდა. მე უკვე როდესაც განახლდა სწავლება პირველ თებერვალს, ყველა მოდიოდა და მეუბნებოდა, რომ აი იცი რა, რამეში დახმარება ხომ არ გჭირდება, დაგეხმარებით, ჟურნალისტ შევსება ხომ არ გინდა. ანუ ყველანაირად მიწყობდნენ ხელს და პირველი სტრესი აი ამით დავძლი რაღაცა. როცა კლასში პირისპირ აღმოჩნდით მე და საბა, ცოტა უხერხულობის შეგრძნება მქონდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი რაღაცა ზღარი როგორ დამეცვა, ისე რომ რაღაცა თავი ეგრძნო მას სკოლაში, იმიტომ რომ ჯერ ერთი წელი სადაც დისტანციურ სწავლას მოუწია სწავლა, მერე განახლდა სწავლა და მე ყოველ შემთხვევაში ამ რეალობას არ ვიყავი შეგუებული. ფილმს უყურებ, მოკლემეტრაჟიან ანიმაციას უყურებდით, რომელიც საზოგადოებაში ბავშვების ჩართულობას ეხებოდა, გავდიოდით პიკნიკზე და იქ ვატარებდით არაფორმალურ გაკვეთილს. მეორე მასწავლებელმა მოიფიქრა ესეთი რაღაც, რომ დაჩეხილი შეშები დაგველაგებინა და იმ ჩვეულებრივი ბურთით ბოულინგი გვეთამაშა და რაღაცა ძალიან კარგი ის გამოვიდა რა. ბავშვები ძალიან გახალისდნენ. ბავშვები მელაპარაკებოდნენ, რომ იცი რა, მე 8-ზე ვდგებიო, საჭმელს ვიმზადებო, ჩაის ვიდუღებო, წესრიგდები და მე მოვდივარ სკოლაში. და ჩემთვის ცოტა ეს რთული წარმოსადგენი იყო, მეორე კლასელი მოსწავლე თავისთვის როგორ იდუღებ და ჩაის და ეკერო თუო დედა ჩემი ვერ ასწრებსო, მე მას ვულაგებო ამ საჭმელსო და რომ მივდივარ ჩემთვისო ვიმზადებო ისე უსადილს და ჭამო, რა პრობლემა არის? აი ძალიან გაკვირვებული იყო ამ კუთხით, რომ მე გამიკვირდა ეს თვითმომსახურების პროცესი. რეალურად არიან ძალიან მოტივირებული და ენთუზიაზმით სავსე ახალგაზრდები, მაგრამ იძულებული არიან, რომ ეს მათი იდეები რაღაცა ჩაიკარგოს ისევ სოფელში, იმიტომ რომ ეხლა მე სადაც ვცხოვრობდი, უჩხეთში რომ ვცხოვრობდი, უჩხეთში საკმაოდ ახლოს არის ბათუმთან და უფრო შორს სოფლები, რომელიც ცენტრიდან დაშორებულები არიან, ამ მხრივ მეტად ცუდად გამოდის, მაგრამ იჩაგრებიან მოსწავლეები, იმიტომ რომ რაღაცა ისე თვითონ ორგანიზაციებს ხშირ შემთხვევაში უჭირთ რესურსების გამოყოფა იმისთვის, რომ სოფელში წავიდნენ და ეს სოფელი გააძლიერონ და ქალაქში ატარებენ უამრავ ტრენინგს, რომლითაც ხშირ შემთხვევაში არ არიან ქალაქის მოსწავლეები დაინტერესებული და ფაქტობრივად ის რესურსი, რაც გამოყოფილია, ქუჭად იკარგება. ყოველთვის მადლობელი ვიქნები იმ სკოლის და მთელი კოლექტივის, რომ მომცეს საშუალება ასეთი დაუვიწყარი თავგადასავლების მონაწილე ყოფილიყავი.